ესე იგი დღეს არის 22 სექტემბერი და მივდივართ სამშობიაროში. რა ბედნიერება. ტკივილები დამეწყო უკვე. ყოველ 20 წუთში ვგრძნობ რომ ტკივა, მაგრამ მე მგონი უფრო ადრე, არ ვიცი, სრულიად დაბნეული ვარ, ვერაფერს თავსებობა. ახლა მივდივართ ბრუკლინში ჩემს ექიმთან, უკვე დაურეკე. ჩქარა მოდიო, გზაში არ გააჩინო, მითხრა. საათი და 15 წუთის გზა გვაქვს. და იმედი მაქვს, რომ დღეს ჩავეხუტებით ჩვენს პატარას. ნახოთ, ჯერჯერობით ძალიან არ მაწყობს ტკივილები და კარგ განწყობაზე ვარ და იმედია ბოლომდე ესე გაგრძელდება. შოკე, ცოტა გამძლიერდა ტკივილები და ნახოთ რა შემოტყვიან. აუდიოს ახლა მერვე სართულზე, სადაც არის სამშობიერო განყოფილება. Hold my mind. Need someone to hold my mind. ის ნირა ფერგოსოდა. ახლა მოვედით. მოგვამზადეს. მე რა შენ რა მომზადეს. და ახლა დავადებით ექიმს რომ გავსინჯოს. პატარას გულისცემა ისმის კარგად. ეხა შევეცდები რომ ტელევიზორს ვუყურო, დავხშვიდე, ნახოთ იქ იმას მეტყვის. ესე იგი ახლა არის 9 ნახევარი და 4 სანტიმეტრზე არის ჩემი საშუალოსნოს ყელი გახსნილი და ველოდებით ახლა გავტკივარება უნდა გამიკეთონ და ზუსტად არის ცია რამდენ ხანში დაიბადება პატარა. ცოტა შემაწუხა ტკივილებმა სანამ აქამდე მოვედით, მაგრამ ვუძღებ და ხა დავისვენებ გაუტკივარებას რომ გავიკეთებ. როგორც მოიმედება, მე ვეღარაფერს ვეღარ ვიგრძნობ და იმედი მაქვს რომ ყველაფერი კარგად ჩაივლის. საკეისრო ძალიან ნაკლები შანსია რომ დამჭირდეს 80%-ით ჩაურებრივად, ბუნებრივად. გაჩნდება ჩვენი პატარა. ხადიდა ჩემსაც დაურეკე, ორ ადამიანს შეუძლია რომ დაესწროს და იყოს აქ ღამით და სანდროები და იქნებიან და რომელსაც იქნება უფრო მეტი გამძლეობა და გამბედაობა, მოკლედ ის დარჩება ჩემთან შოპიარობაზე. ძალიან რთული ყოფილა, ანუ ესეთი მარტივი არ არის, სახლიდან ძალიან მომზადებული ვიყავი და თითქოს ფსიქოლოგიურად ყველაფერი დამაგებული მქონდა, რა როგორ იქნებოდა წარმოდგენილი, ძალიან ბევრ ვიდეოებს ვუყურებდი. მაგრამ ახლა ვარ საშინოდ დაბნეული და არ ვიცი, ძალიან რთულია, რაღაცებზე ვარ შეერთებული სულ და არ მტოვებდნენ იმიტომ რომ 99 კვირის არ ვარჯერდა. ფიქრობდნენ რომ გამიულდა ეს ტკივილები, მაგრამ მე გადამეღეს ანალიზი, რის მიხედვითაც აღმოჩნდა რომ მან წყლებს ნელ-ნელა ღურიდი და არა ერთიანად და ესე გადაწყვიტეს რომ დავეტოვებინე და მიმშობიარა. მოკლედ დაგიბრუნდებით სიახლეებით. Like I've always heard in times yes it was at crash ame an minds katapevis khasedze ro kho ega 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 is khovel
იცი ამდენი ადამიანი მეოდება, აი ყველას უკვირს ხო, რა, აი როგორ მაგრამ მაგდენი ადამიანი გულ შემატკივრ რომ გელოდება, აი ინტერესებს შენი ემოციები და თქვენი ხათრით. აა, მაგარი არა. ბოლომდე შევეცდები სადამდეც შევწყვეთ რომ გადავილო და ვილაპარაკო ყველაფერს მოგიყვებით. აი თქვენთვის აკეთებს ყველაფერს აბსოლუტურად რა. აი თავგანწირვით იმისთვის რომ აი ბოლო მომენტამდე აი იყოს კადრები და დაგიზიაროთ ეს ბედნიერება რომელსაც განიცდით ისე ხო. დე ბედნიერება. აი ხა გაუკვირობაში უფრო ვიდრე ბედნიერები, მაგრამ აი გამიკეთან გაუტკივარება და მე როგორი სიცოცხლეში ვიქნები სულ. ახლა გავიკეთე გაუტკივარება. არც ისეთი საშიში იყო როგორცაც ველოდი. ცოტა უსიამოვნო შეგრძნება იყო, მაინც ხერხემალი რომ არის რაღაც არასასიამოვნო იყო ყველაფერი. ისო ჩემი ეს რა ხმა. ცოტა დიდხანს ველოდე, როდის გამიყუჩდებოდა მარჯვენა ფეხში იმდენად, მაინც არ მაქვს გრძნობა დაკარგული, მარცხენა თითქმის ვერ გრძნობ. მითხრეს რომ დაგიმატებთო კიდე უფრო, როცა მოგემატება ტკივილები. ან ტკივილ საერთოდ ვერ გრძნობ, უბრალოდ გრძნობ რომ მარჯვენა ფეხი უფრო ნაკლებად მაქვს გაყუჩებული. აი ეს რამდენიმე საათში გავხდებით. დეგიკო და ამიკო. ყველაფერი არის ჯერჯერობით კარგად, ბარშვიდაც თავიდან ძალიან მაკანკალებდა რომ გამიკეთეს გაუტკივარება, მითხრეს რომ ნორმალურია, იცის ესეთი ახასიათებს ესეთი კანკალი. ეხლა ვშელობთ ბავშვის სახელებზე. ამისთვის ხო გქონდა 9 თვე, მაგრამ ბოლომდე ვერ ჩამოვყალიბდით მაინც და ეხლა კიდევ ერთხელ გამიხილავთ ყველაფერს. ერთი სახელი მოგწონს. ანისია მოგწონს სახელი და სხვა ვარიანტებსაც გამიხილავთ, მაგრამ მე ძალიან მომწონს ანისია. წმინდა მოწამე ანისია არსებობს, არის ქრისტიანული სახელი და ძალიან ამაზად ჟღერ ჩემთვის და რაღაცნაირად ანა რაღაცა ის ფიქრები მომწონს რომ ერიოს სახელს. ანიტას ვფიქრობდით. მაგრამ ანისია უფრო უცხოა, იშვიათი სახელია, თითქმის არ ქვია არავის. შეიძლება მე არ გამიგია, მაგრამ ხო, რახან არ გამიგია, ესე კი იშვიათი სახელია და ვფიქრობ, რომ ძალიან მოუხდება ჩვენს პატარას. ახლა სანდრო რაღაც ახალ იდეებს თავაზობს და არც ერთი არ მომწონს. არის კიდევ რამე იდეა? სარა. სარა, არა. ხო, ალბათ ანისიას დავარქვით. ნახოთ. თუ რამე კარგი იდეა წამოვიდა აკეთა ფლანგიდან. სიდონი. სიდონი არ მომწონს. ეს არის ჩემი საჭმელი. ანუ შია ძალიან და ერთადერთი რაც შემიძლია ჭამო არის ეს დაფშხული ყინული. ძალიან მადის აღწურად გამოიყურება. ხო, კიდე გაგიზიარო. მე შენ ცოტა დაგჭი ყველა. Open up your eyes. I'll show you. Scroll Instagram-ს ფოტოც დავდე, story-ც დავდე. და ეს არის გაუტკივრება. ეს წნარად შვიდეთ. არაფერი არ გაწუხებს საერთოდ, ძალიან კომფორტულად გრძნობ თავს. და ყველას მოკლედ გირჩევთ რომ არ დაიტანჯოთ თავი. ახლა მაქვს უძლიერესი ტკივილები რეალურად. ნუ ისეთი ძლიერი რომ არ ვიცი. ძალიან ძლიერი შეტევები მაქვს, მაგრამ საერთოდ ვერაფერს ვერ ვიცი. ზივარ და ვფიქრობ რა ვაკეთო და დედაჩემი დამცინის. შევფიარებ და რას ვფიქრობ რა ვაკეთო. ვით გავერთო არ ვიცი. ადექი მეთქი და იცეკვე. ხებს ფეხები გაბუჟებული რომ აქვს რაღაცა უსიამოვნო ბზნობაა და
ვასაში მიკეთებს დედიკო. ეს უკვე ისეთ პალატაში, სადაც ვარ მარტო. Და აქ გავატარებ ორ დღეს ეს ყოველები მაკამ მომიტანა ჩემმა მეგობარმა მომაკითხა. ისეთი ხიდია ჩემი ოთახიდან. პატარა ჩემთან ერთად არ არის, იმიტომ რომ დაიბადა, ძალიან მაღალი სიცხე მქონდა და შეშინდათ რომ რამე ინფექციას არ ქონოდა ადგილი. ამიტომ 48 საათის განმავლობაში უნდა გავუკეთონ ანტიბიოტიკები და სხვა ოთახში არის გადაყანილი. მაგრამ რომ ვაჭამო შევდივარ, ან ნახო თუ მინდა მაშინაც შევდივარ, უბრალოდ ჩემთან არ არის, სულ ძალიან გულწყვა ამაზე, მაგრამ თავარია რომ კარგად არის და ყველაფერი აქვს რიგზე. ნაკერები არ მაქვს საერთოდ, არაფერი არ მაწუხებს, არც სიარული მიჭირს, არც დომა, არაფერი აბსოლუტურად. წეღა მეყავი პატარასთან გასული ვაჭამე, ახლა ისე უნდა გავიდე. 2 საათში, ყოველ 2 საათში შევდივარ და ვაჭრობ და კანიკანთან კონტაქტს ვამყაროთ და ისე მშვიდდება და წყნარდება, საერთოდ ხმას აიღებს. აი არის განაბული და აი ძალიან საყვარელი, არ ვიცი. ისეთი წყნარია და მშვიდი. ჯერ არ ვტირია, რა ვიცი, დაბადებისას წამოიკნუტუნა 1-2 და მე ზუსტად ჩემთან იწვა საერთოდ ხმა არ მოუყია. ძალიან მიხარია რომ ესე მარტივად ჩაიარა მშობიარობა, როგორც წარმომედგინა, ზუსტად ისე მართალია 11 საათი ველოდებოდით ყელის გახსნას, თუმცა შემდეგ უკვე აი 15 წუთიც არა, ალბათ, ხო, ალბათ 15 წუთში გაჩნდა, როცა უკვე ჭინთები დამეწყო და არ ვიცი, ძალიან მადლიერი ვარ ჩემი არაჩვეულებრივი ექიმის გრიგოლ ადეიშვილის, რომელიც აქ მუშაობს კონი აილენდში და აი არ ვიცი, ის რომ არ ყოფილიყო, როგორ განვითარდებოდა მოვლენები, მართლა არ ვიცი, იმიტომ რომ აი ისე გვერდში გიდგას ყველანაირად გამხნევებს და ყველაფერს კარნახობს ისე, რომ ენტოპი ბოლომდე და ასე ყველაფერმა მოკლედ ძალიან კარგად ჩაიარა. ეს არის მეორე დილა. ცოხობში ჩემთან არ იყო, როგორც გითხარით, და დღეს მახარეს რომ უკვე შენთან ერთად გაატარებს მთელ დღეს და ხვალ გაგვწერენ სავარაუდოდ ორივეს ერთად და ძალიან მიხარია ეს ყველაფერი. ახლა შემოვიდან ეს საუზმე, ვისაუზმებთ და მე პირველად მომიწევს ბავშვის მოვლა, არც პაპერს გამომიცვია ჯერ, ხელშიც თვითონ მაწვია ხოლმე, ანუ მე თვითონ არ ამიყვანია. და დღეს დაიწყება ჩემი გამოცდილება მასთან ურთიერთობის. იმედი მაქვს რომ ყველაფერს კარგად გავართმევ თავს. თეორიულად ყველაფერი ვიცით, ახლა პრაქტიკაში უნდა გამოვცადო. საუზმე მოგვიდან ეს, ნახოთ რა გვაქვს. ეს არის რძე, პური, კარაქი, ეს არის აწვენი. Да, а сейчас...
კვერცხი. ამაგში რა არის? ოთმელი. შენც იგივეა? ესეთი ულამაზესი ხედი გვაქვს გარეთ. ეს არის ბერეზანო ფრიჭი, რომელიც ნიუ-იორკს აკავშირებს ნიუ-ჯერსისთან. აი, ხიდზე გადმოვალთ და ვართ უკვე ნიუ-იორკში. ღამე იყო ძალიან ლამაზი. ბროშურები მომიტანეს ძუძუთი კვების სასწაულიო, სადაც ახსნილია ყველაფერი ძუძუთი კვების შესახებ და ესე ქართულად რომ მომიტანეს, ძალიან გამიხარდა მესიამოვნა. ძალიან კარგია, რაცა ესე უწყობა ხელს ყველანაირად. ახალი დედებისთვის საერთოდ ყველანაირ საჭირო ინფორმაცია ძუძუთი კვებაზე. აი, ძალიან დიდ პროპაგანდას უწევენ აქ ძუძუთი კვებას და ისე არ არის, არის საქართველოში ყველა რო გაძარებს, რომ ბავშვი ხელმე კვებაზე გადაიყვანონ, ძალიან ბევრი გოგოსგან გამიგია, რომ ზოგს არც აფრთხილებენ და ისე აძლევენ ბავშვს ფორმულას. აქ საერთოდ ანუ არ მქონდა პირველი დღე, რა თქმა უნდა, რძე მქონდა მხოლოდ ხსენი და რაღაცნაირად განვიცდიდი, რომ თითქოს ვერ ნაკრდებოდა ბავშვი და ვუთხარი, რომ ნუ ერთი დღე თუ გინდათ მეთქი მიეცით, თქო რა, ეს ხელოვნური და გაგიჟდნენ, რომ რასაც რას ისურვებია ბავშვისთვის ის ორი წვეთიც კი, რომელიც გამოდის დედის ძიძუდან, არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და კარგი, ამიტომ თქვენთვისაც, ვინც არიცის და ფიქრობთ, რომ არ გაქვთ რძე, ესე არ არის, ანუ ყველას აქვს რძე, უბრალოდ 2-3 დღე ჭირდება, რომ ჩადგეს, წოვა ჭირდება მუდმივი ყოველ ორ საათში, ან თუ ბავშვი არ წოვს, მაგ შემთხვევაში გამოწვევა აპარატით და აუცილებლად მოვარძე და იმდენი, რამდენიც თქვენი შვილისთვის იქნება საკმარისი, ხო, მასაჟები, დამასაჟება აუცილებლად, სანამ გამოწვევას ცდით და მოკლედ არც ისე ადვილია ეს ყველაფერი, მოითხოვს ძალიან ძალისხმევას, განსაკუთრებით თუ კედის თავები დასკდება, არის მტკივნეული, მაგრამ ძალიან ძალიან კარგია, აქ გამოფრთხილა ექიმმა, რომ პედიატრმა, რომ ბავშვისთვის არის ძალიან მაგარი იმუნური სისტემისთვის და აი კოვიდისგანაც კი იცავს, ამიტომ აი ის თუნდაც ის ორი წვეთი ხსენი, რომელიც პირველი რამდენიმე დღე გამოდის, ძალიან პატარა კუჭი აქვს ბავშვს და ის ყველაფერი ყოფნის. ხო, ეს ყველაფერი ძუძუთი კვების შესახებ. ეხლა მომიტანეს უკვე ვახშამი. აქ არის პიურე, ბროკოლი, პური და ეს არის ალბათ თურქი. თურქის ქართულად თქვია ინდაური, ხო? ინდაური და ისევ ტრადიციულად რძე. ის ჩამოწვინა საწოლში, ანუ სულ უნდა რომ ძუძუზე იყოს მიკრობილი. ძალიან დავეღალა უკვე, არ ვიცი ხო როგორ უნდა მოვუარო, მართლა არ ვიცი, იმიტომ რომ დღეს მთელი ჩემი ენერგია ამაღამ გამოვიყენე მგონი. ძალიან რთული ყოფილა ბავშვის მოვლა. მედია მივეჩვევი და რაღაც გზებს ისწავლითაც დავავშვიდებ ხოლმე სამწუხაროდ, ეს მატყუარა არ ჩაიდო საერთოდ პირში. იმედია რომ დღევანდელ ღამეს მშვიდობით გავატარებთ. დედაჩემიც არ დავტოვე, იმიტომ რომ არ ვიცოდი მომიყვანენ თუ არა ამაღამ ზუსტად და ბოლო წუთს გადაწყვიტეს 12 საათზე რომ მოეყვანათ.
ესე იგი 2 საათი ჩამეწინა დილით. ბატარეა შეიძლება ძალიან კარგად და მაშინ მოვიდა ყველა ექიმი გასასინჯეთ, იმიტომ რომ დღეს გწერენ და ყველანაირი ანალიზები გავგკეთე, საცრები რაც საჭირო იყო. ახლა ისე დაიძინა ცოტა ხნით, ჩემი საუზმე მოვიდა, ცოტა გამიცივდა და ახლა მოვასწრებ ჭამას და 12 საათისთვის უკვე წავალთ სახლში. სანდროს ველოდები ხა გარსეთი მოიტანოს. ვისაუზმებ, მოვწესრიგდები, გამოვიცვლი და პატარასაც გავამზადებ წასასვლად პირველად უნდა ჩავაცვა წასაცმელი დღეს და ხა ვარჩო რით წავიყვან. გამოვიცვალე, კიდევ კარგი ცოტა თბილები მქონდა წამოღებული, გარეთ უკვე ცოტა აგრილდა და აქ მოვედი სარაფნით. ეს არის ჩემი მუცელი. თითქმის აღარ არის, ძალიან ცოტა დარჩენილი და ამას კამარს რომ გავიკეთებ, სავარაუდოდ საერთოდ აღარ დამეტყობოდა რამდენიმე დღეში, ბოლომდე ჩატკება თავის ფორმაში. სტრიების საბედნიეროდ საერთოდ არ გამჩენია არც კერძზე, არც მუცელზე, რაც ძალიან მახარებს. არ ვიცი ეს ჩემი გენეტიკის დამსახურება თუ იმ ზეთების რომელსაც ხმარობდი, აქვე კეთებით რომ მასტელასაც ხმარობდი. ახლა უნდა შევავსო ბავშვის დაბადების მოწმობა. ეს მომიტანეს პატარა ფილმი, სადაც არის ახსნილი, როგორ უნდა დავეძინოს ბავშვი, უსაფრთხოების წესები. არ შეიძლება არანაირი გადასაფარებელი ძილის დროს უნდა ეძინოს ტყელ მატრასზე, მხოლოდ საწოლში არ უნდა იყოს არანაირი ბამპერები, არანაირი ბალიში, გამოსაკრავები, მხოლოდ უნდა იყოს მატრასი და ბავშვს უნდა ეძინოს საძილე ტომარაში. რადგან არ მოხდეს ბავშვის გაგუდვა, რაც ძალიან ძალიან ხშირი ფაქტია და ტყუილი ფულის გადაყრა, ეს ბამპერების ყიდვა. ეხა უცვლის და მე უნდა აჭამოს. ვაიმე. ჩემი ბუთკუნა ლოყება. როგორც იქნა, ესე იგი დილის 12 საათზე გამომწერეს და ეხლა არის 4 საათი და სანამ ის ფურცლები მომიტანეს, გამაცნეს ყველანაირი ინფორმაცია, როგორ უნდა მოვიქცე, რა უნდა ვაკეთო, ამის შემდეგ მოკლედ გავიდა ძალიან ბევრი დრო. ყველაფერი დავალაგეთ უკვე, ჩავიტანეთ და ეხლა ეს პატარა დაგვრჩა ჩეზაყვანი. შედე ხარ. I need someone to hold my mind. I need someone to hold my mind. Choice princess to next. ორმე საყვარელია.
როდის მოასწრო? My side.